მოკლედ, აი ამის კიდევ შეპირები მე. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია NotMaster და ეს ჩემი პირველი ვლოგია. თითქმის ერთი წელია ვიდეო არ დამიდია და როგორც იქნა დავბრუნდი. ვინაიდან და რადგანაც ეს ჩემი პირველი ვლოგია, ძალიან ბევრი რამე არ ვიცი, შეიძლება შემეშალოს ბევრი რამ, მაგრამ მედი მაქვს რომ მოგეწონებათ. ვიცი რომ ძალიან ბევრი თქვენგანს მოგენატრათ ჩემი Minecraft-ის ვიდეოები და აუცილებლად დაიდება და გამოვა Minecraft-ის ახალი და ახალი ეპიზოდები. Убралд дроис сакитхია. პირველ რიგში ოთახი უნდა მოვაწყო, კომპიუტერი ვიყიდო და ძალიან ბევრი საქმე მაქვს წინ. ეს ჩემი ახალი ბინაა და ახლა გაჩვენებთ ჩემს gaming ოთახს, რის მოწყობასაც ვაპირებ. მოდი ვნახოთ. მოკლედ, ეს არის ის ოთახი, რის მოწყობასაც ვაპირებ. ზევით ასეთი LED განათებაა. აქ ცენტრში დაიდება კომპიუტერის მაგი და კომპიუტერი, მონიტორები, სკამი და მოკლედ ძალიან კარგად მოვაწყობ ამ ადგილს. და ეს ლამაზად გამოიყურება ახაურობა სიბნელეში. მე ძალიან მომწონს ეს LED განათება. ბარემ რახანც აქ ვართ, ჩემ თლიან ბინას დაგათვალიერებიებთ. Ну, აქ არის შემოსასვლელი, აქ აბაზანაა, რომელსაც პატარად შეგაჭრიდებთ. აი ესეთი აბაზანაა. აქ სარკე, რომელიც ასევე ანათებს. Yep. აქ არის მოკლედ ზალა. აქ ტელევიზორის ადგილია, მაგრამ ტელევიზორს არ უყურებ, ასე რომ არ ვიცი, დავკიდებ არ დავკიდებ. შეიძლება პროსტა ვიზუალისტვის დავდო. აქ ასეთი პატარა კუხნა, ძალიან ყუდროა, მინდა ვთქვა. და აქ დივანი, ასეთი. აქეთკენ არის ოთახი, რომელშიც, ну, არეულობა და არ შეიმჩნიოთ და აქედან უკვე გადიხარ გარეთ. აივანზე. და ძალიან კარგი ხედია. ხედი არა ის. ხო, ასევე აქ ჭაღია ასეთი. და აი ეს ადგილი ანათებს ძალიან ლამაზად. პროსტა ეს ერთი ფერი გასხოვებული რატოა? ახლა შევნიშნე. ეს ასე არ უნდა იყოს. შესაძლებელია. ხო და ძალიან ბევრი რამე გასაკეთებელია. ელემენტარული მაგი და არ დგას ზალაში და საწოლიც კი არ დევს. კლიან ბინაში. მე თუ დაასპონსორებთ, კარგი სიძავთ. მოკლედ, დღევანდელი დღის გეგმა კიდევ ასეთია, რომ პირველ რიგში მიკროფონი უნდა ვიყიდო, რადგან ტელეფონის მიკროფონით გარეთ ვერ გადავიღებ კარგად. ასე უნდა წავიდე ერთ-ერთ კომპანიაში და ავაწყო ჩემი კომპიუტერი, რომელიც როგორც გითხარით, იმ ოთახში დაიდება. დათან უნივერსიტეტიც მაქვს და იქაც უნდა მივიდე და ჯობია გავგაზო უკვე. ხო და ასევე ჩემს მანქანასაც განახევთ ბარემ. და ესე ჩემი მანქანა აქვე აყენია და გაჩვენებთ მოკლედ. ეს არის ჩემი მანქანა, ცოტა გასარიცხია, მაგრამ არ რაუშავს. თუ გინდათ ამის განხილვასაც გადავიღებ, მაგრამ დიდი ვერაფერია. მოკლედ ახლა კიდე დავაწექით ის პოინტში, რომ ვიყიდო მიკროფონი. Ну, დიდი ალბათობით ბევრს დააინტერესებს რა მანქანა, რომელი წლიანია, ასე რომ ბარემ ახლა ვეგეტყვით, ეს არის Chevrolet Camaro 2016 წლიანი 2.0 turbo. და რა ვიდი და მანქანებში ვერ ვარკვევი, ასე რომ თუ რაიმე გააინტერესებს, დააწერეთ და გეტყვით. მოკლედ ის პოინტშიც მოведით. მოკლედ ახლა მოვედი ის პოინტში და უნდა გადავიდე და ვნახო თუ აქვს ის მიკროფონი, რომელიც მე მინდოდა. ვინაიდან და რადგანაც დამწყები ვარ, დიდი ძვირიანი მიკროფონის ყიდვა არ მინდა. ასე რომ დაახლოებით 150 ლარი ღირს მგონი რის ყიდვასაც ვაპირებ. მოკლედ აი ამის ყიდვას ვაპირებ მე და იმედია გამომადგება. ყველა კონსულტანტი დაკავებული არავინ არ არის, ხო? მოკლედ შევიძინე უკვე 159 ლარი ღირდა და იმედია გამომადგება. მოკლედ ვიყიდე, ეხა წავალ სახლში, გავტესტავ როგორ ისმის ხმა და შემდგომ უკვე წავალ კომპიუტერის ასარჩევად, უკვე ნავაწყო ახალი კომპიუტერი.
კინავს გარეთ, კინავს. მოკლედ წავედით სახლში ახლა. მოკლედ დავბრუნდით სახლში და ახლა უნდა გავხსნა სამწუხაროდ მაგიდა არ მაქვს შესაბამისად ასე მომიწევს რომ გავხსნა და გავტესტოთ თუ როგორია ბოიას მიკროფონი არც ვიცი მარტო YouTube-ზე ნახე რაღაცეები და ნორმალური ჩანდა ასეთი პატარა მიკროფონი აქვს იმედია კარგად ხედავთ და ახლა ამ პატარა რაღაცას ასე ავაცრობ არ ვიცი გაიგეთ თუ არა ხმა მაგრამ დამაგარი იყო ასეთი მოყვა ორი ცალი მიკროფონი და ერთი ტელეფონში შესაერთებელი, საიდანაც დაუკავშირდება ამ მიკროფონს ტელეფონი. მოდი ამაზეც ავაძროთ. მაგარი ხმაკ. მიკროფონი წესით ასე დამაგრდება ჩემზე, მაგრამ ეს ცოტა ყელიანი მაცვია, როლინგი მაცვია და არ ვიცი როგორ დაჭდებ როლინგზე. Ну, супер არის, მაგრამ მოკლედ, ასე დაждდება, ახლა როლინგი მაცვია და ცოტა ცუდად ჩანს. სხვა მაიკაზე ალბათ უკეთესად ექნება. ახლა ამას შევაერთებ და ვნახოთ როგორი ხმა აქვს. მოკლედ, შევაერთე და ახლა წესით უკვე ამ მიკროფონიდან უნდა გესმოდეთ და თქვენ მითხარით, რომელი ჯობია, ტელეფონის მიკროფონი თუ ახლა აქ, სადაც ვლაპარაკობ. ამ რაღაცას რა უკნა როლინგზე არ ვარგა. ეს რა. კაი, ამას რაღაცა უნდა მოუხერხო, მე რაღაცნაირად გავიკეთებ, იმიტომ რომ გარეთ ასეთი ვერ ეს რო ასია. ჩამოკინწელებული. ხო, ასევე ამ მიკროფონს მოყვება ორი კაბელი, ერთი არის რომ მიკროფონები დატენოს, ერთი კიდევ თავად ის რაც ტელეფონს უკეთია. მაგრამ ორივე ზუსტად იდენტურია. საბოლოო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ ამ მიკროფონით, ძალიან კარგი ხმა აქვს. უბრალოდ ვეღარ გავაგზელებ ამ ვიდეოს გადაღებას ამ მიკროფონით ვერ გავაგზელებ, იმიტომ რომ დაჯდა, ეს ერთი უკვე დაჯდა. დასატენი იყო და ეს მეორეც არ ვიცი როდის დაჯდება, შესაბამისად დრო არ მაქვს, იმიტომ რომ უნივერსიტეტი მაქვს და პლუს ამას უნდა გავიდე და ახალი კომპიუტერი შევარჩიო. დამჯდარი რო არ ყოფილიყო, ხო შეიძლებოდა რა, წამოვიდოდი, უკეთესად გაიგებდით ჩემ ხმას. ახლა კიდე წესით მანქანების ხმა უნდა გესმოდეთ. ახლა ჩემი კურსელი უნდა ნახო და ერთად წავალთ იმ კომპანიასთან, სადაც უნდა ავაწყო კომპიუტერი. ანუ შენ ჩაუდო ახ კიდევ ის. მოკლედ მეგობრებო, ავარჩიე კომპიუტერი, ხვალ კიდევ გადავხარშავ კარგად და ხვალ შევუკვეთავ. და რამოდენიმე დღეში იქნება უკვე ამიწყობენ, შეიძლება იმავე დღესვე ამიწყონ. ასე რომ ძალიან მალე მექნება უკვე ახალი კომპიუტერი. მაგარ ვიდეოებს დაელოდოთ. და ახლა კიდე მივდივარ უნივერსიტეტში რა. მოკლედ, საბოლოო ჯამში ავარჩიეთ RTX 3070, 32 GB RAM-ი, i7-ის 12 თაობა, ვერსია. ვერსია, ხო? და რავი, ხვალ მივალ თუ რაიმე არ შემეცვალა აზრი. და წესი დაიბრუნდება. ხო რა. და მალე გვექნება ახალი PC. ნახეთ როგორ ძინავს ავტობუსში. ეხა შემოვედით სპარში და რაღაცები უნდა ვიყიდოთ. ნახეთ სპარი როგორ ზრუნავს აღლებზე. მოკლედ, კოკოლები დავითრიეთ. პატარა შესვლება. ხო, და ახლა ავდივართ უნივერსიტეტში. ცოტა კი დავაგვიანეთ, მაგრამ არა უშავს. წერა გვაქვს მეორე საათზე. ეს მიდის. დავიხალე. მოკლედ, ახლა დამიმთავრდა ლექციები, დაღამდა, უკვე 7 საათია. ხო და დილიდან არაფერი არ მიჭამია, ასე რომ მაკდონალდში გავივლი დრაივზე. მოკლედ, ახლა მივედი დრაივზე და ძალიან დიდი რიგია. მე კიდე ძალიან შია. გამარჯობა, თუ შეიძლება მეცვლი დაგვალოთ და მივიდეთ ფეხს, მადლობა. არგით. ესეც ასე ბურგერიც ვითრიეთ. მადლობა. აა, აქ არის სახლამდე როგორ გავძლო, არ ვიცი. Thank you.
მოდი სახში, ძალიან დავიღალე, მართლა ძალიან დაღლილი ვარ. დღეს მთელი დღე არაფერი არ მიჭამია. და ახლა ეს უნდა ვჭამო. მაგიდა არ მაქრო, ჭამო, ასე რომ კუხნის მაგიდაზე ვჭამ. ეს არის ჩვენი ფრი. ცოტა გაცივდა, მან ნერვია. ესა ჩვენი ბურგერი. გონი კამერა ჯობია აქეთ დავდო. მოკლედ თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ბურგერს ვჭამ ასე რომ ამას ავხდი. მიწეპებულია იმენა რა არის ეს. თქვენი არ ვიცი, მაგრამ კიტრის პიკული არ მიყვარს. და რაც მიყვარს ის არის რომ ფრის ვადებ თავზე და ისე ვჭამ ხოლმე. გასინჯეთ, ძალიან გვრილია. აი ასე ბლომად უნდა კონდეს. შემდეგ დააფარებთ და ეგ არის ჩვენი სამმაგი ჩიზბურგერი, რომელიც ცოტა უშნოდ გამოიყურება. დავაგემოვნოთ, აბა. არა. დღეს მთელი დღე არაფერი მიჭამია და ძალიან შია. უი, ასევე კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ, გინდათ თუ არა რომ გადავიღო საჭმლის დაგემოვნება. რავი, სხვადასხვა საჭმლის დაგემოვნება. ბევრ რაღაც არ გამიცინჯია და მეც მაინტერესებს, რას როგორი გემოაქვს და თქვენც გაიგებდით ჩემ გემოვნებას. ასევე კომენტარებში დაწერეთ თუ რა ტიპის ვიდეოები გინდათ რომ გადავიღო და გავითვალისწინებ თქვენს რჩევებსაც და შევეცდები რომ გადავიღო. მაგიდაზე მაინც უჭამდე რა. მოხრილი ვარ, იმიტომ რომ ტელეფონსაც კი ვერ ვდებ. ვიცი, ძალიან ბევრი კითხვა წამოვა ჰარდკორის ვიდეოებთან დაკავშირებით და გეტყვით რომ როდესაც კომპიუტერს ავაწყობ და ოთახს მოვაწყობ, დავიწყებ გადაღებას, არ გადამიღია და ყველანაირად შევეცდები რომ მალე გამოვიდეს ჰარდკორის მე-5-ე დღე. შემდეგში მაგი დამექნება და ისე შევჭამ. და ბოლო ლუკმა. არა და რომ კითხო დარბაზში დავდივარ. მიუაწყარიალო აქაურობა ჯობია. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოც დასასრულს მიუახლოვ და თუ მოგეწონათ ჩემი ვლოგი აუცილებლად დალაიქეთ. თუ ეს ვიდეო ავა 1000 ლაიქზე აუცილებლად გავაგრძელებ ვლოგების გადაღებას. მე კი ამით დაგემშვიდობებით და ნახვამდის.